რა მოხდა წინა ვიდეოზე? ანუ მე ვთქვი, ანუ ადრე რო დავდეგროვე გარდენის ვიდეო, მაგაზე ვთქვი, რომ ანუ ანუ რა ავხსენი უბრალოდ როგორ უნდა გეთამაშათ და ძალიან ბევრი ჰეითი იყო, რომ ანუ ვიცით თამაში რაღაცა და ანუ ძალიან მეწყინა რა ეგ ძალიან მეწყინა, მაგრამ ანუ ხო იცით, ანუ მე ჩხუბი დიდად არ მიყვარს, ანუ ჩემ ძმებთან კი ვჩხუბობ, მაგრამ აი სხვასთან ვერავისთან ვერ ვჩხუბობ რა, იმენა. ამის გამო ვთქვათ, რომ ანუ ესეთი კომენტარები აღარ დამიწეროთ, რადგან მეწყინა ეს ძალიან და გთხოვთ, რომ ანუ გთხოვთ, რომ უფრო კარგი კომენტარები დამიწეროთ, მაგრამ არ შემთხვევაში კომენტარს დიდად მნიშვნელობა არ აქვს, მაგრამ მაინც უფრო მომეწონება თუ დამიწერთ სხვა კომენტარს. ამის გამო გთხოვთ, რომ რამე სხვა დამიწერო, ანუ ძალიან გამიხარდება თუ კომენტარს დამიწერთ, მაგრამ თუ კარგ კომენტარს დამიწერთ, უფრო გამიხარდება. და თან დღეს ვთამაშობ მაშოსთან ერთად. მაშო სადღაც არის, არ ვიცი სად არის, ვხედავ. მაგრამ ცოტა თავიდან დავიჯობე ისე. კაი. მაშინ წავერით ეხლა და ანუ ეს დიდად არ მინდა, ანუ ეხლა მინდოდა რომ რამე მომეყვა თქვენთვის, მაგრამ არ ვიცოდი რა მომეყვა, ამის გამო ესეთი ვიდეო დავდე და გთხოვთ, რომ დალაიქოთ, დამესუბსკრაიბოთ და აი ვიღაცა მართლა ძალიან ცუდი სიტყვა დამიძახა, ანუ ცუდი სიტყვა რა მართლა ეს, ანუ თუ გაინტერესებთ, მაშინ ნახეთ მაგ ვიდეოში, რადგან მე არ მინდა რომ ეს თქვა, ეს ცუდი სიტყვა თქვა და თუ გაინტერესებთ, უბრალოდ ნახეთ თქვენ თვითონ, რადგან მე მართლა ვერ გეტყვით, ცუდად არ ჩათვალოთ. და გთხოვთ, რომ ეს ვიდეო თუ არ თუ უფრო გაგაბრაზეთ და რაღაცა, გთხოვთ, რომ აი ანუ ბოდიშით რა თუ არ მოგეწონათ და აი ეს არის მაშო, იქ არის. ანუ მაშოს ისე რაც ვარდისფერი ყავა, მაგრამ რატომღაც ეხა ეგრე აქვს, ხანდახან ეგრე აქვს ხოლმე. აი ჩემი გვარდით არის მაშო, მაგრამ გთხოვთ, რომ გამომიწეროთ, აი მართლა ძალიან გამიხარდება თუ გამომიწერთ და ანუ გთხოვთ, რომ უფრო აი ანუ უფრო კაი კარგად მოიქცეთ, რას ქვია ეხა. ანუ კარგად მოიქცეთ კი არა, უფრო კაი კომენტარები დამიწეროთ და ესე დასრულდა ჩვენი ვიდეო. ნახვამდის.